რუსთაველის გამზირზე განხორციელებული დაკავებების შემდეგ განმარტებების შინაგან საქმეთა სამინისტროში გაკეთდა დაუწყება შეაცხადებენ, რომ აქციაზე 19 პირი დააკავეს, მათ შორის ერთი ძებნელი და ერთიც პირობითი მსჯავრის ქვეშ ყოფია. რაც შეეხება ნიკამელიას, სამინისტროს ინფორმაციით ის უკვე თავისუფალია. უწყების განმარტებით დაკავებულებმა პოლიციას წინააღმდეგობა გაუწიეს. აღნიშნულმა პირებმა დარღვიეს საზოგადოებრივი წესრიგი. სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს სამართალ დამცველებს და არ დაემორჩილნენ პოლიციელის კანონიერ მოთხოვნებს. გარდა ამისა, ადგილზე იმყოფებოდა საქართველოს პარლამენტის წევრი ნიკანორ მელია, რომელიც ასევე არღვევდა საზოგადოებრივ წესრიგს, შეურაცხყოფა საყენებდა პოლიციას და არ ემორჩილებოდა მათ კანონიერ მოთხოვნებს. პოლიციამ ადგილზე აღკვეთა ნიკანორ მელიას სამართალ დარღვევა. პარლამენტის წევრი ნიკანორ მელია თავისუფალია. ასევე გაცნობებთ, რომ დღეს რუსთაველის გამზირზე დაკავებულ იქნა ყაზახეთის რესპუბლიკის მოქალაქე ინტერპოლის წითელი ცირკულარით მკვლელობისა და ყაჩაღობისათვის ზებნილი პირი. აღნიშნული პირის სამართალდამცველმა იმ დროს შეაჩერეს, როდესაც ის რუსთაველის გამზირზე არსებულ აქციას უერთდებოდა. პიროვნების იდენტიფიცირებისას მოქალაქემ პოლიციას წინააღმდეგობა გაუწია. არ დაემორჩილა მათ კანონიერ მოთხოვნას, რის გამოც ის ადგილზე დააკავეს. შემოწმებისას მას ცივი იარაღი დანა აღმოაჩნდა. რუსთაველის გამზირზე დღეს პოლიციამ სხვა ძებნილის დააკავა. სამართალდამცველმა პარლამენტის შენობის წინ გაშლილ კარავში ქურდობისათვის ზებნილი 1994 წელს დაბადებული პირი იმ დროს დააკავეს, როდესაც კარავში აქციის მონაწილებს შორის შელაპარაკება მოხდა. აღნიშნული პირი თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ვაკე საბურთალო სამართველოს მიერ 5 ივნისიდან ქურდობის ფაქტზე იძებნებოდა. კარავში აქციის მონაწილებს შორის ურთიერთშელაპარაკების დროს ასევე დაკავებულია ქურდობისათვის ნასამართლები. ამჟამად პირობითი მსჯავრის ქვეშ მყოფი 1996 წელს დაბადებული პირი. შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ მიმდინარე წლის 11 ივნისს რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობასთან გამართულ აქციაზე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 166-173 მუხლებით სულ დაკავებულია 19 პირი. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს მოქალაქეებს საკუთარი აზრის გამოხატვა მოახდინონ კანონმდებლობის შესაბამისად. დაიცვან მარწესრიგი და არ დაარღვიონ შეკრებისა და მანიფესტაციის შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნები. იმ შემთხვევაში, თუ კანონ საწინააღმდეგოდ ადგილი ექნება გზის სავალი ნაწილის ბლოკირებას ან მოძრაობის შეზღუდვის მცდელობას, პოლიცია მოახდენს შესაბამის სამართლებრივ რეაგირებას.